სოფლიო ჰომოფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს, რაც ადამიანების ჩაგვრის წინააღმდეგ არის მიმართული. საქართველოს საპატრიარქო კი შეგნებულად ამ თარიღის საპასუხოდ დაწესებულ ეგრეთ წოდებულ ოჯახის სიწმინდის დღეს ზეიმობს, რომელიც როგორც წესი სიძულვილისკენ მოწოდებებით გამოირჩევა. ჰომოფობიური ჯგუფები ამ დღეს რელიგიური გრძნობებით მანიპულირებენ და ძალადობრივი გზავნილებისთვის იყენებენ სხვადასხვა ღონისძიებას, რომელიც გაფორმებულია რელიგიური სიმბოლიკებით. წელს თბილისში აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატს შემოიტანენ იგეგმება მსვლელობა ხატებით სიონის ტაძრისკენ. ყველა ქართველი და ქართველად დაბადებული მართლმადიდებელი ყველა ადამიანი უნდა იცავდეს ოჯახის სიწმინდეს. რაც მოიცავს ქალისა და მამაკაცის ურთიერთთანაცხოვრებას. ჯვრის წერის სახით ეს დღეს შესრულდება კიდევაც საყოველთაო ჯვრის წერა პატრიარქის როცაკურთხევით და ყველაფერი იქნება თვალხილული. ჩვენი პოზიციის გამოხატვა არის, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ჩვენი ოჯახი. მე მრავალშვილიანი ოჯახი მყავს და შესაბამისად მიყვარს ჩემი ოჯახი და მინდა რომ აი ასე გამოვხატო ჩემი პოზიცია. ოჯახი ქრისტიანული თვალსაზრისით არის თავად ეკლესია. ფაქტობრივად ერთადერთი სეხნია ყავს ეკლესიას. მხოლოდ ოჯახს ქვია პატარა ეკლესია და მხოლოდ ეკლესიას ქვია დიდი ოჯახი. ამიტომაც ჯამთელი, კარგი, მოსიყვარულე ოჯახი ეს არის თითოეული ადამიანის და მთელი ქვეყნის ყვალინდელი დღე.